განგაში, ამ შენობაში დაახლოებით ღამის 11-ის ნახევარზე ატყდა. საავადმყოფოში შეიყვანეს 30 წლამდე ქალი, რომელიც სისხლისგან იცლებოდა. პაციენტი გონებას კარგავდა, ლაპარაკი არ შეეძლო. ექიმები მიხვდნენ, რომ ქალი ახალი ნამშობიარები იყო. 11! კრიმინალური მშობიარობა იყო სახეზე, შეატყობინეს პოლიციას, იყვნენ აქ პოლიციელები? ვერ გავცეთ და ვერც მესამე პირზე ვერ გავცე ვერანაირ ინფორმაციას. იქიმიც ვერ დაესხა მესამე პირს. კავკასიის მედიცინის ცენტრში პაციენტზე პირობითი სახელით თეონაზე ინფორმაციას არ გასცემენ, მაგრამ შაბათის ეთერმა ამ შემზარავ ამბავზე ყველა დამალული ამბავი გაარკვია. ორი კვირის წინ თბილისის ერთ-ერთ უბანში, 9-სართულიან კორპუსში, 9-თვის ფეხმძიმემ ბინაში იმშობიარა. ქალი სახლში იმ დროს მარტო იყო. ნაყოფიც მუცლიდან თავად გამოიყვანა, შემდეგ კი შვილი მოიშორა. მშობიარობიდან რამდენიმე საათში, დაახლოებით ღამის 10 საათზე, როცა ოჯახის წევრები უკვე სახლში იყვნენ, ქალი მოულოდნელად დამძიმდა. ძლიერი სისხლდენა ჰქონდა, თუმცა საავადმყოფოში გადაყვანა კატეგორიულად არ უნდოდა. ამამბის თვითმხილველები ქალის არასრულწლოვანი შვილებიც გახდნენ. იმის მერე ვყდები ისე დღეში ვერ საავადმყოფოში მინდა, რომ დავწერო იმიტუჩი, რომ ჩემი სახე და თვალები წარმოვიდგინე, რომ დედა რომ დავარდა და ბავშვები რა დღეში გოგომეუნეო, ოპიზე ბალის უფარებდი და ისევ წიოდითო. ლობიანი ჭამა და მოიწამდა დედიკო. და მოიწამ, სისხლი მოსდიოდა ბოდიში და მაგრამ ვიფიქრე ფუთხარი მეთქი, აქ რამე ეჭვი, არაფერში გეპარება მეთქი შენ. ეს თეონას ახლო ნათესავია. მის ვინაობას თემის სენსიტიურობიდან გამომდინარე შეგნებულად არ ვამჟღავნებთ. ჩვენ დავფარეთ ყველა ის მონაცემი, რომელიც კრიმინალური მშობიარობის ავტორის იდენტიფიცირებას მოახდენდა. ჩვენი რესპონდენტი ახლა იმ ღამეს იხსენებს, როცა ტელეფონზე დაურეკეს და შემზარავი ამბავი უთხრეს. შენ შული სახში არა უშვიეთ, რომ ისულა საშველად, რომ ჩამოათრიოს დაბლა. შენ ისე ქვისლი დახვედრია იქა და შენ არავინ გეკითხებოდა და თუ არავინ მეკითხება, რას გამომიძახეთო? აი დამთხევა რა, გამოიძახეს სამოშველო, რომ პაციენტი ჩამოიყვანო და მივიდა ყოფილი ქმარი. და დამირეკა ჩემ ბიჭმას, რა მის ორი კვირაა უკვე, იმის მერე თავი მეწვის. და რომ ჩამოიყვანეს, დავინახე, რომ შეასვენეს სასტრაფოში, რომ თლად კვდარი, გათეთრებული, ჯერ ისეც გემოგლობინი დაბალი აქვს, ფერი არა აქვს. გუტვინო, ვაიე გუტვინო, რამდენჯერ მოიკლა რამის თავი და კიდე ესეთი რაღაცა გააკეთა. ადრეც მოიშალა ესე, ჩვენ ჩუმად აქ, ჩვენთან იყო ჯერა, რომ მოიშალა ბოდიში თქვენთან მუცელი და კვდარი წაიღეს საავადმყოფოში. როცა საავადმყოფოში ქალი შეიყვანეს, ის ბავშვის ადგილსამყოფელს საგულდაგულოდ მალავდა. ექიმებს ჯერ უთხრა, რომ ჩვილი უნიტასში ჩარიცხა. როცა მედიკოსებმა ეს ისტორია არ დაიჯერეს, მაშინ პაციენტმა მედპერსონალს უამბო, რომ ჩვილი ნაგვის ურნაში გადააგდო. მარტო იყო ის სახლში, როცა იმშობია რა, თუ ვინმე ეხმარებოდა? აი ზუსტად მაგის გარკვევა მინდა, რომ არ ვიცი მე ზუსტად ეს როგორ მოხდა თუ რა მოხდა, რა იყო, ვერ გავიგებე ვერაფერი და მაგიტომ უფრო კიდადაც ეხლა გამოწერეს სამონტყოფოდან. სად გაქრა ჩვილი? ამის გასარკვევად ჩვენ თეონას მშობლების სახლში მივაკითხეთ. სახლის კარი არავინ გაგვიღო. მეზობლებმაც მათ კორპუსში მომხდარი ამბავი მეორე დღეს გაიგეს. აი პოლიცია იყო მოსული. პოლიცია? არ ვიცი. აგინახავთ პოლიცია? ამ დღეებში? დი აი ხაი პროტოკოლების განმავლობაში. და როდის წაიყვანეს სასტრაფოდი დაინახეთ? მე არა, დანახვით არ დამინახე, მე მეზობლისგან გავიგე, რომ ისაა. წაიყვანეს, პროტოკოლ გავიგე, რომ სასტრაფო იყო მასულ და მეორე დღეს გავიგე, რომ წაიყვანე. მოშორდა ანუ ბავშვი დაიყვა? მე არ ვიცი, სავარაუდოდ კი, იმიტომ რომ წელს გადაიყვანეს სასტრაფო. აი თიმა იქნებიან, შეიძლება არ ეს მექანიკა. მარტო ცხოვრობს? მშობლებიც არიან, ხო? და შვილებიც. შვილებიც ხოლმე თუ სკოლაში არ არის. როგორ არის ახლა? კარგად არის, გამიგეთ? კარგად არის, როგორც ვიცი. ოპერაცია გაუკეთებია და ბავშვი მოიშორა, ამის გასცი ესეთი არაფერი არ ვიცი. რა საავადმყოფოდან რო გამოწერილია ეს უბრალოდ, იცი? კი, სახშია. და იმ როდის ნახეთ ბოლოს? მე არ მინახე, რამდენი ხანია. იცნობთ ისე, იცით ეს არის. ისე მეზობლის გოგო.
ახალგაზრდა პირობითი სახელით თეონა ორ კვირაზე მეტია სამსახურში არ უნახავთ. ერთ-ერთ სუპერმარკეტში ის მოლარეთ მუშაობს. თანამშრომლებმა იციან, რომ ქალმა ძიმე ოპერაცია გადაიტანა და ახლა ნაკერების ამოღებას ელოდება. ძიმეთი ხო ძალიან? კი. სასტრაფონ წაიყვანა, ხო? სასტრაფონ წაიყვანა. კი, ესე მითხრეს ძალიან ცუდად იყო. და ახლა სადღაც 5 დღეში უნდა ამოიღოს საფები. ჩვენ ასე ვიცით, რომ გიმთან რაღაც წამალი მისცა ექიმა, გინეკოლოგთან იყვნენ წასულები და ელოდებოდა, რომ უნდა ალბათო და ცოტა რომ და ღამე დაეწყო დენა თუ. ესე ვიცი მე რამდენად. ექიმის დანიშნულებით მიიღო ეს თვითონ როგორც გვიჩი საიდან მეძებორე. და ესეთ მომაკვდავი წავა, არა, მოლარია. მომაკვდავი წაიყვანე? ძალიან ცუდად იყო მამამისმა თქვა, თითქოს მკვდარი იყო, კუნჩები დამართვია. ნახევრად მკვდარი წაიყვანეს და. ღამე იყო სასტრაფო მოსული თუ დღე? ღამე იყო, ხო, მეგონი. ღამისაცა, კი. პოლიცია შეგინიშნავთ ბოლო დღეებში? აი დაკითხები ხომ არ ყოფილა, საგამოძიებო მოქმედებები ხომ არ? შენ ხო ცხოვრობ მაგის სადარბაზოში? რა რამე შეგეჩერია? მე არა, არაფერი აბსოლუტურად. საავადმყოფო, სადაც ახალგაზრდა ქალი სიკვდილისგან იხსნეს პაციენტის შესახებ ცნობებს არ გასცემს. კავკასიის მედიცინის ცენტრს ახლა ახალი დირექტორი ყავს. არ გვეუბნებიან რა გააკეთეს, როცა გაიგეს, რომ კრიმინალური მშობიარობა იყო სახეზე. პასუხების გაცემა არის ურვა არც ყოფილმა ხელმძღვანელმა. თეონას ახლო ნათესავი კი, რომელმაც ახალნამშობიარებ ქალს ჩვენი კითხვები გადასცა, გვეუბნება, რომ ამ თემაზე ჟურნალისტებთან საუბარი გამომძიებლებისგან აქვთ აკრძალული. ქენი დეიდა შვილია, საავადმყოფოში შეიყვანეს ძლიერი სისხლდენით. ბავშვი სად იყო ამ დროს? ხო და გეუბნებითო, გამომძიების მიდის და გამომძიება უნდა დაადგინოს ეს ყველაფერი და თქვენ მაინც აქტიუტია ველაპარაკეთ. ანუ ბავშვი სად იყო თქვენ არიცით ამ პერიოდის განმავლობაში? სად გადააგდეს? სად იყო? მე ვიცი მეთქი. სად იყო? მე რე მითხარით. გამომძიებელმა მითხარო, ჯერ გამომძიების პროცესში, ჯერ არჩეულებო ამების ისე საქმეა გავცელება. სხვადასხვა ვერსიებს თუ განვიხილოთ რა. ძალიან ხო. დედას ადვოკატი ყავს? ჩვენი ინტერესის საგანია ჩვილი. სადიპოვეს ის სამართალდამცველებმა და წაუყენეს თუ არა ბრალი დედას. ბავშვი ექსპერტიზაზე იყო გადასვენებული და იმასე ჩაუტარეთ პროცედურები და გამოგვატანეს და გავაპატიოსნეთ როგორც წესი და ვიდეა ისე ბავშვი პატივი მივაგეთ. სახეზია სისხლის სამართლის კოდექსის 112 მუხლით ჩადენილი დანაშაული, რაც დედის მიერ ახალშობლის განზრახ მკვლელობას გულისხმობს. მშობიარობისას ან მშობიარობის შემდეგ უმალვე. ეს მუხლი კი 3-დან 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.